Sonic .exe და Sonic-ი საკუთარ თავს ძალას აძლევენ, რომ შეებრძოლონ მას. Tails-ისთვის. გამარჯობა. ერთად შეერთდნენ. მოგესალმებით ლეონ პიკარონის არხზე. დაალაიქეთ, დატოვეთ კომენტარი და გამოიწერეთ არხი. გამომყევით სოციალურ ქსელებში, ბმულები აღწერაშია და ჩართეთ ზარის ფილაკი ერთი დაჭერით. ეხლა მოემზადეთ, რადგან წარმოდგენა იწყება. დარჩით ვიდეოს სანახავად თუ ეს სიმღერა მოგეწონათ. Sonic-ი, Exe Dark Sonic-ის წინააღმდეგ, Fleetway Sonic-ის წინააღმდეგ ფილმი. დიახ მეგობრებო, დღეს ვაბირებთ ამ საოცარ ფილმზე რეაქციის გაკეთებას, რომელიც მგონი უკვე ვნახეთ რამდენიმე წლის წინ, მაგრამ მახსოვს რომ ნამდვილად ღირს მისი ნახვა. და საჭიროა ამ შესანიშნავი ხელოვნების ნიმუშის გაცოცხლება ყველა ახალისთვის. ასე რომ სანამ დავიწყებთ, ყველამ აიღეთ ტელეფონი, დაათვალიერეთ და დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, წერეთ არხი ახლავე. ამიტომ მეგობრებო, ეხლა როცა ყველაფერი ნათქვამია და გაკეთებულია, რა სიტყვით თუ ვნახავთ ამ საოცარ ფილმს, რომელიც დარწმუნებული ვარ ნამდვილი კინოა. კარგი, კარგი, კარგი. აქ ვართ, მზად ვართ ვნახოთ ნამდვილად ისტორიული მასშტაბის ფილმი. ეს ვიდეო ბავშვებისთვის არ არის განკუთვნილი, ეს უკვე ვიცით. აქ ბევრი საბრძოლო და საკმაოდ ძალადობრივი სცენაა, ასე რომ ყველანი გაფრთხილებულები ვართ. რადგან გრუვი წარმოგიდგენთ. დედაჩემო რა მოლოდინი მაქვს. ეს ნამდვილად მახსოვს რომ ადრე ვნახე. მაგრამ არ ვიცი რამდენი ხნის წინ. უკვე არც მახსოვს რა ხდება ან საერთოდ არაფერი. და ვიცი რომ ისევ ისე გაგვიკვირდება როგორც პირველ დღეს. 5 წლის წინ იყო. კარგი, იქ გვყავს ჯარისკაცი თავისი ავტომატით. ბრძოლისთვის მზად არის. ყველა ტანკი წინ მიიწევს. და ის წითელი კვამლი ნეტავ რა ჯანტაბაა? მოდით ვნახოთ. რა ჯანდაბაა? არაფერს ვიხსენებთ. სულ მოუთქმელად ველოდები რა მოხდება. რა? ეს იქნება სონიკი და მორჩა. უი! ესროლეთ! ამას კარგი გახმოვანება აკლია, ხომ ასეა? ეს Flipway Sonic-ია, თუ Sonic.exe სუპერ ფორმაშია თუ რა არის? ესროლეს. ლოგიკურად ვერაფერი დააკლეს. როგორ ანათებს ეს წითელი თვალები? ღმერთო! არა, ლაზერული სქრივი ანადგურებს ტანკებს. ეს Flipway Sonic-ია. ვადასტურებ, რომ ეს Flipway Sonic-ია. დემონური არსება, გახსნილი, გიჟი, თავზე ხელაღებული ფსიქოპათია. ის წინ მიიწევს, მიუხედავად იმისა, რომ ესურიან. ღმერთო! ღმერთო, ღმერთო, ღმერთო! ღმერთო! ვა! ტელეპორტაციას ვაკეთებ და ყველას გილოცავთ, მაგრები ხართ. რომ გამოიღვიძეთ გთხოვ, გამოიღვიძე. დედაჩემო, რაკეტას აჩერებს და აბრუნებს. ცოტა სონიკის ფილმს გავს. ჰაი მოდი სვერტმფრენი. ორმაგი ტხვიან ფქვევები და არაფერს შველის. არა! ვერტმფრენი ვარდება მეორე ვერტმფრენიც ვარდება და კიდევ ერთი ვარდება. ღმერთო, Fleetway Sonic-ი ძალიან მაგარია. ომეგა! ომეგა მიდის მისკენ! ო, ომეგა რა გელის შვილო ჩემო. ომეგა მიდის, ესმის Fleetway Sonics, მაგრამ აჩერებს ფრთხილად. არსაიდან ისვრის ზარბაზანს ომეგა. ღმერთო! ძალიან კარგი სტრატეგია ომეგასგან უნდა ითქვას, მაგრამ დიდად არ გამოადგება. იმიტომ რომ იქ ხელით განგმირავს. და შადოუ რჩება გარეშე მოპარვის. მოიცადე. ჯერ არ დასრულებულა. ღმერთო ჩემო! ანადგურებს პირდაპირ ყველაფერს თავის გზაზე და მის გარშემო თავისი ძალით ღმერთო. რა სიგიჟეა ხალხო! და აი ისიც, ნგრევას უყურებს, ქაოსს აკვირდება. და ფრთხილად! თეილსი ტორნადოთი სონიკთან ერთად მოდის. მიდი სონიკ, გადაარჩინე მსოფლიო ამ კორუმპირებული არსებისგან. უი, რა მაგარი სპინდეში! ღმერთო! ეწინააღმდეგება შეტევას აპირებს. მიდი სონიკ, ადგება და მთელი ძალით უტევს. ოჰ, კარგი. ვაუ, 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 რა ბრძოლა! მოდი ვნახოთ სონიკ თუ არ გარდაიქმნება, ვერ გაუმკლავდება. ო, ა, ა, ო. არა, რა დაემართა საწყავს? ღმერთო! სონიკი! არა, უბრალოდ გარდაქმნის გარეშე. ფრთხილად! აი თეილზი თავის მეგობარ სონიკს იცავს. მაგრამ არა! არა, მას სქეულ ელვას ესვრის. ტეილს, მეგობარო, გამაგრდი! არა! კარგი, ბოლო მომენტში გადახტა, გადახტა! არ ინერვიულოთ, გადახტა და სონიკიც. ო, ის ხდება სუპერსონიკ ათავისუფლებს თავის ძალას და იდიოტო, იწყებს მისცემას. ეხლა, უფრო ფიტ სონიკს გავს, არა? ის ფორმა, რომლითაც სინათლის სიჩქარეს იყენებს. ის სრულიად ლურჯია. ეს ტრანსფორმაცია, არ ვიცი კომიქსიდანაა თუ არა, მაგრამ ძალიან ძლიერია. ის მას გაანადგურებს, მაგრამ ის იცინის. ეს ნიშნავს, რომ რაღაცას აპირებს. თავიდან აიცილა დარტყმა, ღმერთო ჩემო, რა დარტყმა იყო? მოდით ვნახოთ რას გააკეთებს. არა, არა სონიკ! მას ატრიალებს, ის აჯახებს ყველა შენობას. არა, და ყველაფერს უნტვრევს იქ. არა! სონიკი! სონიკი! იცადე, რა? აპირებდა შეტევას და ვერ შეძლო. რინგი იხსნება, არ მჯერა. რა გენიოსი ხარ ტეილს, დაგეუბნება. დააგდე იქ სონიკ, სონიკი მას უბიძგებს. ტიტრები, ჯინკოილი და მათ შეძლეს მისგან გათავისუფლება სხვა სამყაროში გაგზავნით. Dark Sonic-ის Sonic X-ის წინააღმდეგ, Fleetway Sonic-ის წინააღმდეგ, რომელიც ფილმის სათაურში არ ჩანს. ასე ქვია ფილმს, რომ წარმოვიდგინოთ ის სიგიჟე, რასაც ახლა ვიხილავთ. ახლანდელ დროში გადავდივართ, ვნახოთ. კარგი, აქ გვყავს ინფინიტი. ჩაოსთან ერთად ყველაფერი ლამაზად და მშვიდად ჩანს. ამ ეტაპზე ყველაფერი წყნარია და ინფინიტი, რომელიც კარგად ისვენებდა. და ჩაო ეუბნება, შეხედე ზევით. ამოდი! უი, მღვიმეში? ნუ მეტყვი რომ ფლიტვეი სონიკი იქ ჩავარდა. შეშინებულია და სწორადაც ინფინიტ. და ამბობს, ეშმაკი, როგორ? ჩაო ეშმაკს ეძახის. იმიტომ რომ არ უნდა გამოქვაბულში შესვლა, აშკარად ცოტას აჯავრებს. იქიდან სონიკი, ექსე ხომ არ გამოვა, არა? კარგი, ინფინიტი ბოლოს მაინც შედის. ფანტომ რუბინის ძალას იყენებს, მისი ენერგია, მისი ძალა. და ვნახოთ რას იპოვის. არა! ეს Sonic X-ის ფორმებია. ზარკ, ექსელერი, ექსეტიორი. არა, ქსენოფანი. ლორდი იქსია ეს. უი, ლორდი იქსის რელიქვია. ცდილობს მისი გამოძახებას. ყველა თაყვანს სცემს ლორდ იქს. არა და აპირებენ მის გამოძახებას. ყველა ექსი არსება იძახებს Sonic X-ს ორიგინალს. ყველაფრის შემქმნელი. ეს ინფინიტი, რომელსაც ფეხები უკანკალებს. არა, მეგობარო, ცუდი დროა კანკალისთვის. სონიკი დოტკა ეგზე ჩნდება იქ. შენი ცხოვრება დასრულდა. სამუდამოდ დამშვიდობე ინფინიტ, შენ შეხდი Sonic X-ს. კარგი, ანუ ერთი მხრივ გვაქვს Sonic X, რომელიც ჩნდება რადგან რიტუალი ჩაატარა. მეორე მხრივ კი Fleetway Sonic-ი, რომელიც სხვა სხვა სამყაროში გააგზავნეს, ხომ ასეა? და მეორე მხრივ სონიკი და ტეილსი იქ, რომლებიც ტორნადოს ასწორებენ იმ ბრძოლის შემდეგ, სადაც თითქმის დაიღუპნენ. ფრთხილად, რადგან მართლა თითქმის დაიღუპნენ. მოდით ვნახოთ. ტყე წითლდება. ო, უი, უი, უი! არა! ეპიკური მინიშნება. ტეილზი შეშინებულია, ხედავს რომ ეს სონიკია, მაგრამ ამბობს: არა, მაგრამ ეს სონიკია. რა თქმა უნდა, არაფერია, მაგრამ ის ეხლა შემოტრიალდება. და ეს სონიკი არ არის, მეგობარო. აი ასეა. რა თქმა უნდა, რომ სონიკი გადაიქცეს Dark Sonic-ად, Sonic.exe-მ ტეილზი უნდა დაამთავროს. ტეილზი გარბის რაც შეიძლება სწრაფად, მაგრამ შენ მასზე სწრაფი არ ხარ. წარმოიდგინე. ვფიქრობ, ეხლა ტიპიური დევნის მუსიკა ჩაერთვება. აი ისიც. ზუსტად ასეა. ეპიკური მინიშნება. ტეილსი წაბორძიგდა. არა! და ყურადღებით იყავით, რადგან მას არ დაურყამს. სონიკი გაკვირვებულია. კაცო! არ ეჩხუბო ჩემ საუკეთესო მეგობარს. ვაუ, დაუჯერებელია. Sonic X-ზე უკან იღევს. და ფრთხილად. იწყებს ძალის შეგრძნებას. იწყებს რისხვის შეგრძნებას. აი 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 აი, მოდის დარკი, დარკი! სონიკი! ეს არის Dark Sonic-ის საბაზისო ფორმა. შემდეგ არის ევოლუციები, მაგალითად Super Dark Sonic-ი, როცა მთელი სხეული შავდება და ის მთლიანად ბნელი ზღარბია, ბნელი არსება. მაგრამ ეხლა ვნახოთ. ღმერთო! Dark Sonic-ი თუ Sonic X-ე? ვინ გაიმარჯვებს და ვინ იქნება ყველაზე ძლიერი? მოდით ვნახოთ, აი იქ არის რომოჩაო. ის ტეილსს რაღაცას აჩვენებს. ეს კრისტალია თუ რა არის? ტეილსს იქრება, როგორც ჩანს ის აიყვანა. ო, და ეს Sonic X-ეს ყურადღებას უფანტავს. რას იტყვი? შენი მეგობარი აქ აღარ არის. და მეორე ვინმე კიდევ ყურადღებას კარგავს. და შენ არა მოიცადე. რას ნიშნავს მოიცადე? და ის ხდება ჰომოჩაო, ჟადოქრის კუდით შუაში. რა? ის შეიძლება მათთანაც გადაიტანოს. ყველაფერს ცოტ-ცოტას აჩვენებს. მას მოიტაცეს. Fleetway Sonic-ის მიერ, ხომ? ანუ Sonic X-ე უნდა მოკლას და Dark Sonic-ს უნდა გადაარჩინოს, რა თქმა უნდა. და იქ მიხვდებიან სად არის ის. და სწორედ იქ დაიწყება რბოვა. ვნახოთ, ვინ მივა პირველი ტეილსთან ის, ვინც უნდა გაანადგუროს, თუ ის, ვინც უნდა გადაარჩინოს. მოდით ვნახოთ. აი, ჰელოუინის ომოჩაოა, რომელიც ამბობს: ადგილებზე მზად სატანური სიცილი. და გარბიან. წამოწავიდეთ. არა, ეს სისწრაფეა. რა სისწრაფეა? გაბიხმა თითქმის Sonic X-ე ჰომოჩაოს თვალით იყენებს ამას. კარგი, Dark Sonic-ი თავიდან დარბის, Sonic X-ე კი X-ე კი დაფრინავს. უცებ რამე ხდება. უი! ირგვლივ ელვა და ჭექა-ქუხილი იწყება. გარბიან მინ მიდის წინ? ეხლა მე ვარ სონიკი, ექსე. განსაცვიფრებელი სიჩქარით გადიან, ყველაფერზე რასაც ტავენ, ტოვებენ კაკას. ეს სიგიჟეა, იმდენად გაძლიერებულები არიან. აი ყველაფერს არიდებენ თავს, რა სიგიჟეა? რა სიგიჟეა? ისინი ისევ წინ მიდიან. უი! არა, ისინი სიჩქარის ზღვარს არ ჰღვევენ. იქ ეუბნება, მოდი მე ავიღებ. სონიკი წერტილი ექსე კიდევ ერთ ნაბიჯს დგამს. მგონია რომ მას აქვს დიდი შანსი ამ რბოლაში გაიმარჯვოს. ის უსწრებს, უკან ტოვებს. სახეში ოდნავ დასცინის. ძალიან კარგი. და Dark Sonic-ი ისევ ტურბოს რთავს. აი იქ არის სონიკი. ექსე რაღაცას სვამს, ყავას. აი ესე, მიღე წიხლი ასე უნდა გაკეთდეს. და იწყებს დატკმას. ეხლა Dark Sonic-ს დიდად უსწრებს და ბევრად წინ გადის. ძალიან დიდს. აი ისინი არიან. არა! ის თითქოს მასზე მიზიდულობის ძალას ახორციელებს. და არა! რა საშინელ ეკლებს ეჯახებიან? და უცებ უდაბნო. მცირე მოჩვენებები იქვე დაეხედებიან. ისინი შედიან იმ საგნებში, რაც მიწაშია დამარხუმარხული. რბოლა გრძელდება. გოლემები. ერთი ცეცხლის გოლემია, მეორე კი თითქოს ბნელი, ხომ ასეა? ის ესხმის Dark Sonics. მოასდრო შეჩერება. ეს რბოლა საინტერესო იქნება. არა! რამდენი გოლემი? ფრთხილად, აი ისიც. ეხლა დამარტყავს, მაგრამ ყველას ანადგურებს Dark Spin Spin Dash-ით. ვაუ! რამდენი ძალაა? რა თქმა უნდა, მოჩვენება მას ვერ ურტყამს. გოლემი აგდებს მას. ყველა გოლემი მისკენ მიდის. Sonic X ისევ გარბის. რა თქმა უნდა, ასე მოიგებს Sonic წერტილი X რბოლას ძალიან აშკარად. მაგრამ უი! მოკლავ. მეგობრებო, Dark Sonic-ი მართლა პრეზდება. ის თავის დაჭერილ მეგობარზე ფიქრობს და მოდის! არა! სუპერ Dark Sonic-ი, ეხლა კი! ვაუ! სონიკი, რა არის ეს, რომელიც ამ ბნელ აურას გრძნობს? უყურებს და ამბობს, ღმერთო! აი ისიც სუპერ დარკ სონიკი, რომელიც მთლიანად ბნელი არსებაა 100%-ით. გოლემები ესქვიან თავს, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. როგორ უტყამთ მუსიკის რიტმი? ტან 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 ტანანარარა. ტანანარარა. დედაჩემო, დაიწყებს სირბილს. უოუ! ყველა გოლემს ანადგურებს, ერთსაც კი არ ტოვებს ცოცხალს. დედაჩემო, როგორც ბოულინგის ბურთი. არ ვიცი, ანადგურებს მათ. დედა, მათ! რამდენი ძალაა ხალხო? მე ის ვარ, ვინც ასე იცინის. უაუ, ეს ბრძოლა ბოლოს საინტერესო იქნება. მეუბნება, მოდი გარეთ. ო, თან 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 თან. დედაჩემო, რა მაგარია ეს ბრძოლა. სონიკი და Sonic.exe-ც გათავისუფლდა გოლემებისგან. და მიდის წინ, ანადგურებს ყველას, ვინც გზაზე ხვდება. და ყურადღება, Dark Sonic-ი სრიალებს, ამზადებს, ვაუ, Dark Space იმ შავ ხვრელში. რა? ღმერთო. ღმერთო ჩემო, არა, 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 სონიკ, ექსე ამას ვერ მოიგებს. უარს ოცხადებ და ყურადღება, უკვე ბიომს ცდებიან. უი, ისინი უახლოვდებიან იმ მისიებს, რაც ჩაუმისცა. სონიკ ექსე შემსრულებელია, მაგრამ უჭირს. და ყურადღება ნაკლზი, ეიმი და შედოუ ჩნდებიან რომ შეაჩერონ. ამბობენ, არა, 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 ჩვენი მეგობარი გადაარჩენს ჩვენ სხვა მეგობარს. რა გიჟურია და უი, რას გააკეთებს? Sonic X რას გააკეთებს? არა! ეს მუსიკა, ეს ძალა შიშ სიცოცხლეს ჟრუანდელს მაძლევს. არა დედა ჩემო სონიკის თოტკა X-ს ძალა მგონი იმოქმედა. აი არა, ნახეთ ნაკლზი გარბის. არა. ო! ღმერთო, ის მის შიშს იყენებს რომ აჯობოს მას. ის მას დასცინის, მაგრამ Dark Sonic-ი გადაარჩენს ნაკლზს. როგორ? ნაკლზი ურტყამს. რა თქმა უნდა, მათ დაეუფლა, რა ნაბიჯვარია. და აიძულებს თავის მეგობრებს მასთან ბრძოლას. პრობლემა არ ქონიათ. აი მიდის ეიმი. ნახე ეიმი, ჩემო გოგო. სად მიდიხარ შენ სუპერ დარკ სონიკის წინააღმდეგ ეიმი? სად მიდიხარ შვილო? ნახე გთხოვ. ნაკლზ გესალმები. გეგმა გრძელდება ნაკლზ გაუმარჯოს. პიმბა! დამხობენ! სანამ Sonic X სარგებლობს შესაძლებლობით, რომ მიაღწიოს რბოლის ფინიშს, Dark Spin Sonic-ი არ ნებდება, მაგრამ Shadow აკლია. აი ისიც, რა ქაოს კონტროლია Shadows-გან. და უდგა წინ! უი, თავს არიდებ შედევრებს. რა გიჟია! რა ბრძოლა! აჩერებს მას! აა! საქმე ისაა, რომ Shadow ძალიან ძლიერია, ცხადია ამ ბრძოლას ვერ მოიგებს, მაგრამ ძალიან ძლიერია. კლონები? რა გიჟურია? აი მიდის Shadow ესვრის მას Key of Spirits, მაგრამ ის დარტყმებს უძლებს. არა! და Shadow კიდევ უფრო ძლიერად ურტყამს მას. აი Shadow-ა ცოტა დაღლილი, თვალებს ახელსდას და მოიტყუა! გაიქცა ის კლონი ყალბი იყო. ვინ მივა ბოლომდე? ვინ შეძლებს Tails-ის გადარჩენას? უი, არ გამოჩენილა. Sonic X. არა! ვინ შეძლებს ცეკვას? ო, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ეხლა იქ შევა Dark Sonic-ი. ჰეი! ის სწრაფად მიდის და არა, არა! ჯანდაბა ვერ მოახერხა. სონიკი ექსე მოვიდა და ეს ძალიან ცუდად გამოიყურება მეგობრებო. აი, თეილსი სრულიად ჩაკეტილია. ეს ძალიან ძალიან ცუდად გამოიყურება მეგობრებო. ძალიან ცუდად. დაეწევა მას თეილსს დოლიც. დაეწევა? რა? როგორ? რა? იწყებს ძალიან ხმამაღლა ჟღერას. თეილსს ხუმრობა გაუკეთა. თეილს დოლს თავს გაუტეხავს. უცებ, არ ვიცი ეს ფლეშბექია თუ არა. არა, აქ ვხედავთ დამარცხებულ დარკ სონიკს. მან დაკარგა სუპერ დარკ სონიკი. მაგრამ აი მის უკან. ჩნდება ტეილსი, რომელმაც შესძლო Sonic X-ს მოტყუება და გაქცევა. სონიკი უბრუნდება თავის ნორმალურ ფორმას, რადგან აღარ გრძნობს იმ საშინელ და ბნელ რისხვას. ო! და ის გარბის, რომ ჩაეხუტოს მას. რა ლამაზია! სინამდვილეში ცოცხლები და საღ-სალამათები ვართ, მდივართ თანაც ერთად. რა? ოჰო! მაგრამ ჯოჯოხეთის ზარები რეკავს სონიკ. ექსე ძალიან გაბრაზებულია. ის თავის მსხვერპლს ეძებს. Sonic X-ს პირველი მსხვერპლი Tails-ია. ასე რომ ის არ გაჩერდება სანამ ამას არ მიაღწევს. აი მიდის სონიკი, რომელიც თავის მეგობარს იცავს. ამბობს: შენ? არა, ეს შენ გააკეთე სქეულო. სონიკი, რომელიც მას არა, მას არ შეხედო. სონიკ, X-სთან მიდიხარ, არ მაინტერესებს, ორივეს მოკლავ თუ საჭირო იქნება. ტირილს იწყებს. კაცო, ეს არ არის ეპიკური ბრძოლა და არც წვიმს, მეგობრებო. მოდით ვნახოთ. აი მიდის სონიკი. სონიკიც Sonic X-ს შეხედავს. ისინი იწყებენ შეტევას. ღმერთო, თითოეული მათგანი თავის ძალას ავლენს. არა! სონიკ X-მა იცივა. რატომ? იმიტომ რომ მისი მიზანი სონიკი არ იყო, მისი მიზანი ტეილზი იყო. და ის ყელზე წუდება, ხომ ასეა? დარკ სონიკი ძალიან სწრაფად გააქტიურდა. მაგრამ ის სწრაფად აღჭობს, რა? გაუთიშდა? არა! აღარ დარჩა ძალა. და ტეილსი? არა! იგი მას წაიყვანს. საწყალი სონიკი, მას ენერგია აღარ დარჩა. და ვერ შეძლო ტეილსის გადარჩენა. მადლობა. ღმერთო ჩემო. მოვედით აქ მიტოვებულ ბნელ ძველ ტყეში. ჩვენთან არის კრიმი. ძალიან შეშფოთებული ხარ, ძალიან შეშინებული. რატომ? ო! ეხლა მისკენ მიდის. რა თქმა უნდა, უკვე აქვს. არა! ტეილს, რა გაგიკეთა? მგონია რომ ეს ნაწილი ჩუმადაა, რადგან ორიგინალ ვერსიას ალბათ კოპირაითი ან რამე აქვს, მაგრამ აქ ისმის დარტყმა. არა! ტეილს, რა თქმა უნდა, ამიტომ უნდოდა თავისი საუკეთესო მეგობარი. და ამისთვის ის თვითონ სონიკს წაართვა. და ახლა უკვე კრიმი, რაში, ემი, შადოუ, ნაკლზი და ესპიო წაართვეს. და ვექტორი, და ჩარმი, ყველა! ეს მაშინ იყო, როცა მხოლოდ სილვერი და ბლეიზი იყვნენ დარჩენილი. არა, სონიკს ყველაფერი წაართვეს, ყველაფერი. ორი თვის შემდეგ. არა, სონიკს საშინელი დეპრესია უნდა ქონდეს. სადმე ბარში უნდა იყოს და სვანდეს ან რამე. არა! აი სონიკი ხამით მარტო მირბის. რა თქმა უნდა, მას ყველა მეგობარი გაუჩინარდა და არაფერი იცის მათ შესახებ, მაგრამ უკვე გრძნობს რა შეიძლება მომხდარიყო. ახსენდება ყველაფერი რაც მოხდა, როგორ მოატყოა სოტყოა სონიკი ექსემ იმ ბრძოლაში და როგორ გაანადგურა ტეილსი. აქ სწორედ ასე აიცილა სონიკი ექსემ მისი დარტყმა. ძალიან ბინძურად, ძალიან არაკაცურად, სიმართლე რო ვთქვათ. ახსენდება როგორ წაართვა მას საუკეთესო მეგობარი, რომ თავისთან წაეყვანა. დაჩერდება. რას გააკეთებს? სონიკი მგელი სავსე მთვარის ენერგიით თუ რაღაცა მსგავსი? მუსიკა ცოტა იმედის მომცემად ჟღერს, არა? არა, ნახე მთვარე ტეილს, ახლა ვიტირებ. ნუ მიკეთებ ამას, ტეილს! ჰო, ხომ ჩაოსს გადაეყარა? ნუ მეჭიდებით. მგონი სონიკი ეუბნება, შენი მეგობრები ეს. ისინი ცოტათი ლობიში არიან. აი სონიკი გარბის ტყეში, სადაც ყველაფერი მოხდა. და იქ ყველას ხედავს. ანუ ჯერ არ გადაუქცევია ისინი, მეგონა რომ გადააქცევდა. მაგრამ უბრალოდ იქ დატოვა ისინი. არა, ტირი ან კრისის გამო. ეს ისე ჩემნაირი იყო. სონიკი, რა თქმა უნდა, ძალიან გაპრასდა და იქ ჩაო ამბობს. მოიცა, მაგრამ ტეილსი აკლია, მაგრამ უკვე გვიანია. სიბნელე მთლიანად იპყრობს სონიკს. კაცი, ეხლა შურის ძიება მოუწევს. ჩვენ ციხეში ვართ. როგორც ჩანს, ეს Sonic X-ს ციხეა. ფრთხილად. აი ისიც თავის ტახტზე ზის და ჩნდება ინფინიტი. მაშ არ მოუკლავს? რა თქმა უნდა, ალბათ აიძულა ემსახურა, ხომ ასეა? რა თქმა უნდა, აი ისიც მის წინ მუხლებზე დგას როგორც ბატონის წინაშე. რას გჭირდება? სონიკ, ექსი არაფრისთვის. ნახოთ რას მომიტანს და ეუბნება, ეს ჩაუვიპოვე. სონიკ, ექსე ძალიან გაკვირვებულია. და ჩაო ეუბნება, სუსტი, კიდევ ერთხელ, სუსტი! ის მოისვრის და კედელს ანარცხებს. ინფინიტი ძალიან ბრაზდება საკუთარ თავზე. Me weak? პათეტიკური, მოიცა. როგორ მეძახის სუსტს? მე არა ვარ სუსტი. მე არ ვარ სუსტი. აპირებს აჯანყებას. გონია აჯანყდება. მადლობა ჩაოს, აპირებს აჯანყებას? ფრთხილად, იყენებს ფანტომის რუბინს. უაუ, სონიკი ჩამოვარდა. ეპიკური გამოჩენა. ანიმეში უფრო ეპიკური გამოჩენებიც მინახავს, მითხარი. შურს იღებს იმის გამო, რაც მის მეგობრებს დაემართათ. აი ისიც, ზღარბი სონიკი. მოდით ვნახოთ. ჰომო ჩაოსთან ერთად, რომელიც თავის რობოტ მეგობარს უყურებს, როგორ მიახეთქეს საწყალი. ისმის Sonic Force სისტემა წინააღმდეგობის აბსოლუტური ჰიტია. და როცა ჩაოს მოკლას აპირებს, ეუბნება, ამას არ გააკეთებ. სონიკი თავის აბსოლუტურ პიკშია. ფანტომის რუბინს იყენებს. მაგრამ ავიცილეთ. კაცო ჩემო, მუშტები ჯერი დამაყარა და თავში ჩამართხა. არა! ეს პინტა, ეს ყველა! რას ცემეს ინფინიტს ახლახან სონიკ? ექსე ამას უყურებს და ამბობს, შენ სუსტი ხარ. კიდევ ერთი ვინც ამას ეუბნება. საწყალი თავს ვერ სწევს. მაგრამ ხელს წერს და იჩხუბებენ თუ რა მოხდება? თეილს, ო, მართლა! შენს უკანა არა! ამ იმეს ორი ყველაზე სევდიანი მომენტი ყოველგვარი ეჭვის გარეშე. ტეილს არა, ეხლა სონიკს გული მოულბება, აშკარად ნელა უახლოვდება თითქოს ტეილს მეგობარო შენ. შენ! იცინ ის ეგ ნაგავი ხორი, მაგრამ ეს მხოლოდ უფრო მეტ მოტივაციას აძლევს სონიკს. ტეილს უკვირს ეს სიბნელე და ღმერთო, მთელი ძალით ესხმის თავს. ეხლა კი საბოლოო ბრძოლა, ვინ გაიმარჯვებს? დროა გავიგოთ, თავს არ იდებს დარტყმას. იწყებენ მუშტების შეჯახებას, თითქოს მახვილები იყოს. დედაჩემო, რა ბრძოლაა? ღმერთო! ეს Sonic X-ის თავიდან აცილებაა. თავიდან იცილებს, ურტყამს და ო, ბრჭყალები, არა! ღმერთო! იყენებს თავის ძალას, ტელეპორტირდება, მაგრამ საწყალ დარკ სონიკს ცუდად მისდის. კიდევ ერთხელ უნდა გარდაიქმნას. იყენებს ენერგიის ბურთს, ისვრის ენერგიის სხივს, ბნელ სხივს, ბნელ დემონურს. მაგრამ ლამაზი მუსიკა ჟღერს, არა? მიდი, ო! ესროლე იქ! ეს საკმარისი არ იყო მეგობარო, სონიკის უამრავი ბნელი სხივი გამოდის. სადე აიცილო ისინი? მაგრამ სონიკი გააბრაზე და ამისთვის ძვირად აგებ პასუხს. აი ის არის საბრძოლველად მზადა. არა! ტეილსი! არა! როგორ იცავს მას? Sonic X-ე, დამეხმარე, შენ იქნები ჩემი ცოცხალი ფარი. საწყალი Dark Sonic-ი. არა, ჩხუბისთვის ემზადებიან, მას სცემენ საწყალს. მიდი სონიკ, მიდი ტეილს, ვერ შეძლებენ, ვერ გაუმკლავდება ორს, რადგან გული მოუდნება. ჯანდაბა რას გააკეთებს? უაუ! კადრი ეპიკური, აჩერებს დარტყმებს. გაიქცა ერთი მოტრიალები და აიცილა დარტყმა. უაუ! ყველაფერს აკეთებ, შეძლებ თუ არა ტეილზისთვის დარტყმის მიყენებას. უაუ! უაუ, უაუ! უ! ფრთხილად იქ! ო, არა! ჰა! სხივი პირიდან! მაგრამ ის იქ აღარ არის. მისი ძალა ბევრად უფრო შორს აღწევს. აი ესეც. დარგს პინდაში! ოჰ, კარგი, კარგი, კარგი. დარტყმა დარტყმით აანადგურებს მას. ტეილზი მასზე მიდის. არა! და იღებს დარტყმას მის ნაცვლად. საცხალი ტეილზი, ცოცხალი ფარი, მაგრამ რა თქმა უნდა, სონიკი ისეთი. არა, არა, არა! და სონიკ X ხედავს თავის შესაძლებლობას შეტევისთვის. და საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს მას. ის ისევ ააქტიურებს Dark Sonics და ისევ იწყებს ბრძოლას. ერთი მეორის წინააღმდეგ. აი მიდის აი სონიკ ექსე თავისი ბრჭყალებით. არა! იგივეა, არა! რას ცემეს ღმერთო? არ ვიცი როგორ ცოცხლობ. გამაგრდი, ყველგან დაესხმებიან თავს. ღმერთო ჩემო, რა გააკეთეს? ექსე! და ერთი დარტყმით ანადგურებს, მაგრამ არ არის საკმარისი აი Sonic X-ეს დარტყმა, Tails X-ეს დარტყმა გარშემორტყმულია. არა! Dark Sonic! რა რთულია მეგობრებო, რა რთული და რა სევდიანია. ვარდება მიწაზე, ორივე ემზადება. დააკავშირე! არა! სპინ! დააკავშირე! აი Sonic გმირებთან, მაგრამ პუნქტში, ექსე. Dark Sonic-ი რას აკეთებს? ეს სიცოცხლის ენერგიაა, მაშ თან დგამენ. ღმერთო! მეგობრებო, ეს დასასრულია. კარგია რომ არაფერი მახსოვს რაც ხდება, მაგრამ ეს კარგად არ გამოიყურება. არ ვიცი სონიკი გაიმარჯვებს თუ არა, არ მახსოვს, მაგრამ ეს კარგად არ გამოიყურება. და ფრთხილად, უცებ, გახსენდება? როცა ხელს ათმევდნენ და კომბინირებულ შეტევებს აკეთებდნენ. და თქვა, გაეთრიე Dark Sonic-ო. არა, რატო? რატომ მიიღო მან ეს? არა. არა, არა. მის მეგობარს შეეცოდა და თქვა: კარგი, იყო ჩემი მეგობარი ბედნიერი. ზუსტად, ექსე, რადგან ჩემთან ერთად ვეღარ დაბრუნდება. აღნიშნავენ გამარჯვებას ეს სხეულის საზიზღარი დემონები. პედრო, ეს რა არის? ეს რა არის? მეტეორიტია? თვალი? რა? ბლიპი ხომ არ არის ან სონიკი, არა? ღმერთო, ყველაფერს ანადგურებს! სასახლის ყველაფერი გარშემო ლავის სენად იქცევა. სონიკი იღვიძებს, ჩვეულებრივ, როგორ არ უნდა გაიღვიძოს ამის შემდეგ. ყველაფერს განადგურებულს ხედავს და ამბობს, მაგრამ ეს ხომ აღარ ყოფილა, რა მოხდა? და აი იქ არის! როცა უყურებს და მას ხედავს, ის დაბრუნდა. თქვენ ძალიან შორს გაგზავნეთ, მაგრამ მან შეძლო დაბრუნება. ფლიპი არის სონიკი. ღმერთო, კარგი, აქ უნდა დასრულდეს ერთი ნაწილი მგონი და ახლა იწყება შემდეგი, რადგან ეს არის სრული ფილმი. როგორ დაბრუნდა? სად გაუშვეს? აი იქ ამბობს გამარჯვებას, როგორც ჩანს ეხლა მეგობრები ვართ, ხო? Sonic X-ე გამოდის ნანგრევებიდან და სონიკი, ეს იქნება სამკაციანი ბრძოლა. უი! და სონიკი ააქტიურებს Dark Sonics. მაგრამ რა? რა? ვერ შეუძლია. შეუძლია ააქტიურებს Dark Super Sonic-ი. უკვე? ეს საინტერესო ხდება. Fleetway Sonics მოსწონს. მან ააქტიურა. დიახ, მეგობრებო, მხოლოდ ერთი გზაა, ვნახოთ როგორ დასრულდება ეს და ეს არის სამკაციანი ბრძოლა Dark Super Sonic-ით. Fleetway Sonic-ი. რა? ა? მას აქვს ზურმუხტები? არა, რას აპირებს? არ მჯერა Super Fleetway Sonic-ი? კარგი, არა, ვფიქრობდი რომ ღმერთო ჩემო, გავგიჟდი. ბრძოლა სამზე, Super Dark Sonic-ი Fleetway-ს წინააღმდეგ. ღმერთო ჩემო, ეს საოცარია, ეს ნამდვილი კინოა. აი დაარტყა, ცოტა. კარგი, იგივეა. საშინელი დარტყმა. აიცილა, წარმომიდგენია. რა თქმა უნდა, აი ისიც. არა! უი, უამრავი კლონი. კაცო, ეს კლონების ჯუთსუა, კაცო, ძმაო. Fleetway Sonic-ი, რომელსაც მწვანე ელვა აქვს. ღმერთო, ეს ქაოსის ელვაა ბოლომდე, რომელიც ანადგურებს მათ, მაგრამ შთანთქავს. Dark Super Sonic-ი სუპერ სიჩქარის ბნელ სპიდ დეშში. ღმერთო. და ის ორჯერ ესვრის. დედა ჩემო, რა თანაბარია ეს ბრძოლა? აი ეს არის გადაჭარბება, ღმერთო! ღმერთო, როგორ ეჯახებიან ერთმანეთს? კარგი, წავედით სონიკთან, არა? თუმცა შეგვიძლია Fleetway Sonic-თანაც წავიდეთ. თვალებიდან ეღვა ლაზერული სხივი. ღმერთო! და მას არა, მას ანგრევს. რაც ზუსტად ვიცი ისაა, რომ Sonic X-ს მხარეს არ ვართ. არა, ძალიან დააზიანა მეგობრებო. ეს საქმე კარგად არ გამოიყურება. საცალი Dark Sonic-ი ვეღარ უძლებს. Fleetway Sonic-ი მის წინ დგას, პოზირებს, იცინის როგის როგორ ჩაო, რომელიც ყველაფერს უყურებს სტილში. ნახე რა ხდება. ეს მთელი ძალა, ეს ხომ ექსეების ძალაა, რომელიც აერშია. Tails Dolls გამოიყვანს. როგორ? მაგრამ ეს უთავითო ჯინაა და ახსოვს, რაც სონიკმა .exe-მ გააკეთა და ძალიან ბრაზდება. ზედმეტად ბრაზდება. ის ინფინიტისკენ მიდის, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალია. საცხალი ინფინიტი, საწყალი ბიჭი, სად დაიმალა? მის გვერდით ჩაივლის. არა, წართვეს რუბინი. რა ჯანდაბაა, წართვეს. აი ინფინიტი ამბობს, თქვენ! მე სუსტი არ ვარ. ფრთხილად ინფინიტი. მას არ წაუთმებიათ, არა? ის იყენებს მოჩვენების რუბინს. თავისუფლებს მთელ მის ძალას. და აგრძელებს ტიპა კი, ნახე მე. კარგი, ეგეც ასე. ლაზერის გასროლა, ინფინიტი გარეთ. უკვე ვამბობდი, რომ ინფინიტს ამ მონსტრებთან შანსი არ ქონდა. სუსტი! არა, ამას სხვაც გეუბნება. მოკლედ ბრძოლა გრძელდება, ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია. იყენებს მთელ თავის ძალას და ენერგიას. და ამ ყველაფერში Sonic X-ე წაკლი. აი იქ არის Dark Sonic-ი, ის აკეთებს გასროლელების ტალღას. Fleetway Sonic-ი ყველა მათგანს აჩერებს. და მიდის Dark Sonic-ი პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს უვლის გარს, რომ სიჩქარე აკრიფოს. ღმერთო! და უზარმაზარ მუშტს უთխამს. ღმერთო! ყველა საცხალ ბიჭს ამდროვენ, ვერც ისინი უძლებენ. Sonic X-ს ვერ უძლებს. ეს ძალა მეტის მეტია Sonic X-სთვისაც კი. მან იქვე გააჩერა დარტყმა, ერთიანად და საბოლოოდ. მოხედე ზემოთ, რა ხდება ზემოთ? არა, ელვები! არა, Dark Sonic! უი! მუშტის დარტყმა! დახუჭე თვალები, ეს კარგს არაფერს მოასწავებს, მეგობარო. Sonic X-ე ყველაფერს ხედავს. Fleetway Sonic-ი ისვრის თავს, ეშვება. სახე ძალიან საშიში და ძალიან ბოროტია, სიმართლე რომ ვთქვათ. და Sonic X-ე ამბობს. მოიცადე მეგობარო. ჯერ არ იჩხუბო. ბიჭო, არა, ის არა! მას აქ არაფერი ესაქმება თეილზს, სონიკ ექზე გადაარჩენს. იმიტომ რომ ისინი მეგობრები არიან, მან სონიკს მეგობარი მოპარა პირდაპირი მნიშვნელობით. ბრძოლა. ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს. მე მგონია რომ ეს ფლიტვეი სონიკია, არა? მოდით ვნახოთ, აიცილე. იქ განაგზე გაქცევა. ვაიცილე, ვაიცილე, ღმერთო, რა ბრძოლაა! ვაიცილე, ფშილად. კარგი, რამდენიმე კლონია. აქ არის, იქ არ არის, ტელეპორტირდება. და ის იჭერს! იწყებს მის დახშობას, მაგრამ არა! დარკ სონიკ რას აკეთებ? იშველი იმ კაცისგან, ვინც შენს მეგობარს მოკლა. და ღმერთო, ბრძოლა გრძელდება! რა ეპიკური კადრია სამივესთან ერთად. ფრიტვეი სონიკი თავს ესხმის. ორივემ აიცილა. ეს რა არის? შენობა დააგდეს მასზე. ეხლა სონიკი იქს უტევს. ფლიტვეი სონიკი სარგებლობს ამით. ღმერთო, არა! გამოიწერე არხი. ღმერთო, რა სიგიჟეა! დარტყმა, დარტყმა! სონიკ .exe თავს აღწევს. რა თქმა უნდა, ცოტა ხანს აცდის, იბრძოლოს. რომ მეტი ზიანი მიაყენოს, ის პირდაპირ შენს სახეს ურტყამს. აღარაფერს იღებ, მეგობარო. აი ისიც იტანჯება, მაგრამ პირიდან სხივი რა ნაგავია. დარკ სონიკ არა! არა, სონიკმა დაკარგა თავისი ძალა. ეს არაფერს გაუკეთებია მას, იმიტომ რომ მას თვალები სხივი აქვს. არა, ის კლავს მას. ის კლავს მას. არა, ტალესი გადაარჩენს მას. ფლიტვეი სონიკი იქ ამბობს კი. ტეილსი. მაშ გააგრძელე. არა, ის მოკლავს მას ორივეს წინ და ორივე გაბრაზდება მასზე. არა! მიწაზე დაანარცხებს. კარგი, ასე საშინლადაც არ ყოფილა, არა? შეიძლება ცოცხალი იყოს. კარგი, ეხლა დაასრულებს მას. ან უკვე დაასრულა. უკვე მოუღო ბოლო. Sonic .exe, რა თქმა უნდა, ის მისი მეგობარი იყო. უბრალოდ მეგობარი უნდოდა, მაგრამ სონიკმა წაართვა. ცუდია, მაგრამ აი, აქ ახსენდება ის, ჩემი საუკეთესო მეგობარი. მე მოგკალი რომ ჩემი საუკეთესო მეგობარი ყოფილიყავი, კაცო. სიმართლე რომ ვთქვათ, Sonic .exe ამას იმსახურებს. მან სონიკს საუკეთესო მეგობარი წაართვა. ღირსია, სამართლიანია, რომ ახლა მასაც წაართვან საუკეთესო მეგობარი. არა, არ ვაპირებ, ნახე, არ ვაპირებ შევიცოდო პუნტო. ექსე, ბოდიში არა. ჩართეთ რამდენიც გინდათ სევდიანი მუსიკა. რა ტირის? სონიკი ეს ნამდვილად სამწუხაროა. ეს იყო ნამდვილი ტეილსი, რომელიც იბრძოდა. მასთან ერთად ფლიტვეისა და სონიკის წინააღმდეგ ბრძოლა შეეხმარებოდა და ეხლა სამუდამოდ წავიდა. ტეილსი დაეცა, მეგობრებო. გაიხსენე მისი ჩახუტებები, გაიხსენე ყველაფერი. ორივენი ტირით აპირებთ ფლიტვეისა და სონიკს ერთად დაუპირისპირდეთ. ფრთხილად. არა! არა! რა ხდება? რა ხდება იქ? ეს ცისარტყელას ენერგიაა. ჰაიპერ დარკ სონიკი? ჰიპერ, ანუ დარკ ჰიპერ სონიკი. დარკ ჰაიპერ სონიკი. Dark Sonic X. ღმერთო Dark Sonic-ი, Dark Sonic X, რა ჯანდაბაა? დედაჩემო! ფლიტვეი სონიკ, მგონი შენი დროა მოგვდე, ტეილსს არ უნდა გადაგიდებოდი. აი ისიც, უშიშრად დგას მათ წინ, დედაჩემო. არა, ვერ შეძლებს ჰაიპერ დარკ სონიკთან გამარჯვებას. და Dark Sonic, Dark Sonic .exe-ზეც ვერა. აი ისინი ასე უყურებენ. კარგი, როგორც ჩანს, ვერც მასზე. რა თქმა უნდა. უნდა ვიბრძოლოთ ერთმანეთს ზულართ. და იწყება ბრძოლა. ღმერთო ჩემო. საოცარი შეჯახება. ღმერთო, ახსოვთ მათი პირველი შეჯახებები. და ახლა ისინი იქ არიან და უყურებენ როგორ კიდევ ერთხელ ეჯახებიან ერთმანეთს. ღმერთო! იხსენებენ ყველა იმ შეჯახებას, რაც ქონიათ. და განსაკუთრებით იხსენებენ მათ საუკეთესო მეგობარს, რომელიც ახლახან დაკარგეს. ტეილსი. რა თქმა უნდა, იქ ისინი იყოფიან და ამბობენ, ვინც მოკლა, ის იყო. ასე რომ ღმერთო, ღმერთო, რას აკეთებს? არ ვიცი. უი, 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 უი. რას აკეთებს? Hyper Freeway Sonic-ი ხდება თუ რას აპირებს? ან იყენებს ზურმუხტებს. მოდი ვნახოთ თუ ზურმუხტებს მოპარავენ, შეუძლიათ გააკეთონ. Sonic.exe-ს ხელს ართმევს Sonics. ღმერთო ჩემო, ამას საერთოდ არ ველოდი. რა სიგიჟეა? Sonic.exe და Sonic-ი საკუთარ თავს ძალას აძლევენ, რომ მას დაუპირისპირდნენ. ტეილსისთვის. უი, არა. გაერთიანდნენ. არა, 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 მათ დანებდნენ. რა ჯანდაბაა? რა ქვია ამ ტრანსფორმაციებს? Hyper Dark Sonic-ი და Hyper Dark Hyper Hyper Sonic-ი. არ ვიცი რა სიგიჟეა, მაგრამ ვიწყებ ბრძოლას. წინ! სხვათა შორის მაგარი მუსიკაა ფონზე. დედა ჩემო! მოდით ვნახოთ, ძალიან მომწონს ეს Hyper Dark Sonic-ი, რომელსაც სისარტყელას ენერგია მიედინება, მაგრამ მაინც ბნელია. ძალიან მაგარია. ღმერთო! ჯანდაბა წეულოს ფინდეში. ღმერთო ჩემო. ღმერთო, რას სცემეს? ის არაფრის გაკეთების შანსს არ აძლევენ. აი ასე, ჰიპერბნელი მუშტი. და ლაზერული სხივი, რომელიც დიდად არ ეხმარება. ღმერთო, რა ჯანდაბა! ეს კინოა, მეგობრებო, ეს აბსოლუტური კინოა. ერთიანდებიან ზემოთ, ქვემოთ, ღმერთო! ეს რა იყო? აქ რა მოხდა? ღმერთო! კაცო, ვეძებ ამას, მოდით ღმერთო! ღმერთო! მოდით ფრთხილად, ის იწყებს დაბრუნებას და Sonic X უკან ჩნდება. გამარჯობა, რამდენი ასლია? რა? სანამ Dark Sonic-ი თავს აღწევს და მაშინვე მასზე მიიჩრება. Fleetway Sonic-ი თავის ძალას ათავისუფლებს, მაგრამ არა. რა საოცარი ფილმია ეს? და რას აკეთებს? რამდენი კლონია? ეს რა შეტევაა? ღმერთო! ყველანი ერთად უტევენ თითოეული თავისი წერტილიდან მთელი პლანეტა. შესანიშნავია მეგობრებო. Sonic.es ყველა თავისი ფორმით, ფრთხილად! ღმერთო, ერთ მხრიდან უტევენ. არა! რა სიგიჟეა? არა, ისინი კომბინირებულ შეტევას ახორციელებენ. ეს იყო ლაიკის ღილაკი ბიჭებო. ძალიან სწრაფად უნდა დაგეჭირათ ლაიკის ღილაკი, რომ დატენილიყო. არა, ეს არის სუპერ შეტევა, ტურბო ჰიპერ ბნელით. ამას მთელ მსოფლიოში ავრცელებენ, ცდილობენ რომ თარგმნონ ზურმუხტები. მაგრამ ისინი ზეცაში აჰყავთ. ისინი პლანეტას ტოვებენ. სივრცეში არიან ღმერთო! რა საშინელებაა, ეს რა ჯანდაბაა? ისე უყურებენ ერთმანეთს, თითქოს ამბობენ, კი, გავაკეთოთ ეს. სუპერ სიჩქარე, სიჩქარის ბნელი, ჰიპერვერსია. მთელი პლანეტის ენერგიით. Sonic X-ე მას უტყამ და აი ისიც. ღმერთო, ის ისვრის. Fleetway Sonic-ი. ის დაეცა დიდი სუპერნოვით. და სონიკი და სონიკი ექსე ერთად ტეილზისთვის შური იძიეს. რა ფილმია ღმერთო? ეს არის კინო ჯანდაბა. უნდა ვუყურო მას ყოველ გარკვეულ დროში რომ მახსოვდეს, რადგან ეს სიგიჟეა. აი ორივე იქ არიან საშინლად დაღლილები ბრძოლის შემდეგ. გასაკვირი არ არის. კი, იქ ჩანს რომ ისინი ჩხუბს აპირებენ. ხელს უცვდის. არ ვიცი, მან ყველა შენი მეგობარი მოკლა, არა მხოლოდ ტეილსი. მან ყველა მოკლა, მაგრამ თუ ხელს აცვდი, შენ იცი არა? აი ხედავენ მის მეგობარს ორივე, არა! უყურებს მას, თითქოს ამბობს, არა, არ უნდა მოვკლათ, არაფერია გასაკეთებელი. ხელს აწვდის, რა ჯანდაბაა! ეს ძალიან უცნაურია სონიკი და სონიკი ექსე. ექსი, ბიჭები ყველაფერს უყურებენ. ინფინიტი მოჩვენებითი რუბინით რამეს ვერ გააკეთებს. ინფინიტი, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალია, ფრთხილად. ასე ტრიალდება, არა, არ უყურებ მიდის და შემდეგ რობოტნიკი ეუბნება. ეი, მოჩვენებით რუბინთან ხომ ვერ შეძლებდი? შენ ხომ იცი ტეილზი? მას იჭერს და ეუბნება, სუსტი არ ხარ, ძლიერი ხარ. მთელი ფილმის განმავლობაში სუსტს გეძახდა. გამოიყენე მოჩვენებითი რუბინის ძალა. იღებს ქაოსის ზურმუხტებს, რომლებიც კოსმოსში დარჩა სპიდვეი სონიკის სიკვდილის შემდეგ. და ის ამას გააკეთებს. ის მისცემს თეილზს მთელ იმ სასიცოცხლო ენერგიას, რაც აკლია. თეილზი გაცოცხლდა. ეხლა მოკალი ის. მოკალი სონიკი! გადააკეთე იგი ექსად. წარმოიდგინე, თეილზი დაბრუნდა. ჰეი სონიკი, თეილზი! არა! იგი იტირებს. გასე. ექსე, ეგ აშკარაა, ეს მისი თეილზი არ არის. მისი თეილზი უნდა მოკვდეს, რომ მისი თეილზი იყოს. მაგრამ ყურადღება, თეილზი ხედავს როგორ მიდის ის. ეუბნება, ჰეი! დიდი მადლობა! ამისთვის ვართ აქ. შემდეგ ჯერზე ყელს გაგიტეხავ. რა ლამაზია! და ტეილსი ცოცხალია. დანარჩენები არა, დანარჩენები ყველა მკვდრები არიან. მაგრამ კარგი, როგორც ჩანს, სონიკს არ აინტერესებს. სცენარისტთვის ასეა საჭირო. აქ დავტოვოთ. მეგობრებო, ეს იყო ამ საოცარი უძლიერესი ფილმის დასასრული. მეგობრებო, აქამდე მოვედით, რა ნამდვილი საოცრებაა! რა ნამდვილი სიგიჟეა! რა ნამდვილი ხელოვნების ნიმუშია! იმედია თქვენც ისევე ისიამოვნეთ როგორც მე, რადგან ეს იყო აბსოლუტურად ეპიკური სანახაობა. სონიკი და Sonic.exe ერთად. ეხლა კი ლეონ პიკარონი გემშვიდობებათ. არ დაგავიწყდეთ, ეტვიოთ გრუვის არხს, რომელიც ნამდვილი კაცია და ნამდვილი გენიოსია. ბმული აღწერაშია. და რა თქმა უნდა დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ ნახოთ მეტი ასეთი ვიდეო. შევხვდებით შემდეგ ჯერზე კიდევ უფრო მეტით. ნახვამდის.